აი ეს მოვაყარეთ. ბატონო დავით გამომართვი. ფქვილს მოვაყრით, მერე უნდა პაპრიკა. პაპრიკა. პაპრიკა ზოგმა არ იცის რა არის, იგივე წიწაკა, ოღონდ მწარე არ არის, მაგრამ მე რახან მწარე მიყვარს, ამიტომ მწარე წიწაკას მოვაყრი. ჩვენზე სიზრუნე ისე ჩვენ არ მიყვარს. ა? თუ შენ მიყვარს. მერე. ხმა ამო რა. მარილი. ნუ მარილი აი ესე. მარილი ჯობია მერე დააყარო? არა. მე უკვე მარილი და მერე ორი კვერცხი. ეხლა ვიღაცამ შეიძლება თქვას, რომ შენო მანდ რას აკეთებო, რა ქვია? გოგლი მოგლის აკეთებ თუ ფრისო. მაგრამ აი ესეთი რაღაცა უნდა რა. აი ეს ყველაფერი. გოგლი მოგლი გამისინჯავს? გამისინჯავს? ხო. გიჭამია? კი. მე არა.